საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის 100 წლის იუბილე აღნიშნეს. თბილისის საკონცერტო დარბაზში წარდგნენ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტები, იოსებ ტუღუშის სახელობის საუნივერსიტეტო ორკესტრი. საიუბილეო ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღეს ძველი და ახალი თაობის ცნობილმა მომღერლებმა და ინსტრუმენტალისტებმა. ცერემონიის სტუმრებს კონცერტის დაწყებამდე შესაძლებლობა ჰქონდათ დაეთვალიერებინათ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის საუკუნოვანი ისტორიის ამსახველი ფოტოქრონიკა და არქიტექტურის, ურბანისტიკისა და დიზაინის ფაკულტეტისა და დიზაინის საერთაშორისო სკოლის სტუდენტთა მიერ შესრულებული ნამუშევრები. ბოლო 10 წელიწადია, როდესაც ჩვენი ქვეყანა მშვიდობიან ცხოვრებას ეწევა და უნივერსიტეტის სამშენებლო მიდის წინ, რამე თუ ჩვენთან ჩამოსულები იყვნენ სოფლიოს უდიდესი კოლაბორაციის ხელმძღვანელები და მთელი ამ წლის განმავლობაში და 5 იანვარს ჩატარდა სიმპოზიუმი, სამეცნიერო სიმპოზიუმი, როდესაც საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს მიულოცეს მისი 100 წლის და ეს არის ნამდვილად უდო წარმატება ჩვენი ქვეყნის. ეს ჩემი ალმა მატერია, მე ინჟინერი ვარ, ჩემი პირველი განათლებით და მთელი გულით ულოცა. მითუმეტეს რომ მთელი ჩემი ოჯახი დაკავშირებული იყო გპ-სთან, мама ჩემი, ჩემი мама მთილი, ჩემი мама მთილის ციგნზე უმაღლესი მათემატიკა გაიზარდა თაობები და თაობები საქართველოს ინჟინრების. ამროსი რუხაძე იყო ჩემი мама მთილი.